Ძალიან აქტუალურია შეკითხვა, ძალიან ბევრი გწერს, როდის უნდა დადგეს ჩვენთან იმედის კლინიკაში ორსული აღრიცხვაზე. მოგახსენებთ, რომ ორსულობის დადგენის შემდგომ დაახლოებით ორსულობის 5-6 კვირიდან შეიძლება უკვე მოგზანდეთ და დადგეთ ქალთა კონსულტაციაში აღრიცხვაზე. Ну зогадат ეს 12 კვირამდე სრულდება ხოლმე. Ra upiratesobebi aqs imedis klinikashi agertsvaze damdgar orsuls vtkat im patsientebtan shedarebit romlebits ara chvens konsultatsiashi dgebian agertsvaze da shemdgom apireben chventa mshobiarebas. Pirveli ჩვენთან აღრიცხვაზე მდგარი ორსული თუ იმშობიარებს იმედის კლინიკაში, ის ყובה უკვე ფასდაკვირვის სერვისში და ამას თქვენ თვითონ იგრძნობთ თქვენ თავზე, რომ ეს არ არის უმნიშვნელო ფასდაკვირვა. Მეორე მოგახსენებთ ასევე, რომ თქვენ საგებოთ უფასო მომსახურებით დედის სკოლის, რომელშიც გავარჯიშებენ ინსტრუქტორები, სადაც გაიგვით კონსულტაციებს ყველა საკითხზე. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან აღრიცხვაზე მდგარი ორსული ჩვეულებრივად სხვადასხვა ვაუჩერებს იღებს, სხვადასხვა მომსახურების ვაუჩერებს იღებს, ზოგად ფასდაკვირვის, ზოგად უფასო და ამის შესახებ თქვენ ქალთა კონსულტაციაში უფრო დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებთ. Შეიძლება თუ არა იმედის კლინიკაში სხვა კონსულტაციიდან გადმოსვლა, რასაკვირველია, შეიძლება ჩვენთან განსხვავებით სხვა კონსულტაციებიდან შემუშავებული არის სპეციალური ბროშურა, აი გაჩვენებთ ამ ბროშურას. Ამ ბროშურაში ჩვენი სპეციალისტების მიერ შეყვანილი არის ფასიანი და უფასო ვიზიტები. უფასო ვიზიტი ტარდება, ხორციელდება სახელმწიფოს მიერ დადგენილ ვადებში აბსოლუტურად უფასოდ, ხოლო ორსულის ნებაყოფლობით ორსულით ნებით თავაზობ ფასიან კონსულტაციებს და ამით ვაღრმავებ ჩვენს ცოდნას და წვდომას როგორც ნაყოფზე, ისე ორსულის ორგანიზმზე. Აი ეს სხვაობა იმედის კლინიკის ქალთა კონსულტაციაში აღრიცხვაზე დადგომასა და სხვა ქალთა კონსულტაციაში აღრიცხვაზე დადგომას შორის.